დედამიწას გიგანტური ასტეროიდი უახლოვდება, მაგრამ ნუ შეგეშინდებათ, აგვცდება. ნასას ცნობით ობიექტის დიამეტრი კილომეტრს შეადგენს. მეცნიერების განცხადებით ასტეროიდი ჩვენს პლანეტას 27 მარტს 4 მილიონი კილომეტრით მიუახლოვდება. ციური სხეულის სიჩქარე საათში 37000 კილომეტრია. ამ ზომის ასტეროიდი ასე ახლოს დედამიწასთან 5000 წელიწადში ერთხელ მოდიან. მეცნიერების თქმით, დედამიწასთან შეჯახების შემთხვევაში გლობალური კატასტროფა გარდაუვალია. Asteroid 2014 YB35 is believed to be 1000 meters wide. უფრო სასიამოვნო რამეთ ავასრულოთ გამოშვება. ლეგენდარული მიუზიკლი მიუზიკ ჰანგები 50 წლის არის იუბილე ჰოლივუდში აღნიშნეს, სადაც საპატიო სტუმრები ფილმის მთავარი გმირები მსახიობები ჯიული ენდრიუსი და კრისტოფერ პალმერი იყვნენ. ფილმის პრემიერა 1965 წლის 2 მარტს შეერთებულ შტატებში შედგა. ბრიტანეთში კი ის 29 მარტს უჩვენეს. სურათმა მაყურებლის აღიარების გარდა 5 ოსკარი დაიმსახურა. წელს კი იუბილესთან დაკავშირებით კინოსტუდია მეოცე საუკუნე ფოქსი დევიდი ვერსიას გაუშვა. აპრილის DVD ვერსიას გამოუშვებს უკაცრავად. აპრილიდან კი კინოეკრანებზე ფილმის საიუბილეო ჩვენება დაიწყება. ესე მუსიკალურად გემშვიდობებით, ზუსტად 5 საათამდე. დაგველოდეთ.